შუადღემშვიდობის მოგესალმებით ყველა პატივცემულო რადიო მსმენელებო, არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს გადაცემა ქართული სპორტი. მე მისი წამყვანი დავით ბანანაშვილი ვარ და რა თქმა უნდა ვისაუბრებთ ქართულ სპორტზე, ქართველი სპორტსმენების შესახებ. უახლოესი რამდენიმე წუთის განმავლობაში ყოველივარ ტრადიციულად პირველ ბლოკში სტუმარი და თავიდანვე წარვადგენ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტი გუჯა ბერიშვილი. ეთერშია გადაცემა ქართული სპორტი. გადაცემის სპონსორია რესტორანი შავის ჩემპიონი ნატახტარში. მოკლედ პირდაპირ გადავალ მე ჩვენ სტუმართან. Facebook Live-ის არ დაგვავიწყდეს, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვარ და შეგიძლიათ Facebook Live-ის მეშვეობით გადავიღოთ თვალყური. დიდი მადლობა პირველ რიგში ბატონო გუჯა მობრძანებისთვის, იმისაც რომ მოიცალეთ და მოხვედით ჩვენთან გადაცემაში და მოდით პირდაპირ შეკითხვით გადმოვალ. ნელ-ნელა სრულდება უკვე წელი. კი დარჩა ახლა რამოდენიმე ტურნირი ყველა საკობრივში რაღაც სპორტის სახეობებში, მაგრამ შეგვიძლია ერთგვარი მცირე რეზიუმესავით გავაკეთოთ, როგორც თქვენ ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტი მიმდინარე წელს როგორ შეაფასებდით ქართული სპორტისთვის. პირველ რიგში მადლობა რომ მომიწვიეთ ამ გადაცემაში, დღესალმები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. რაც შეეხება სპორტულ წეოს, რაიმე ოლიმპიურ კომიტეტს წარმოადგენ, პირველ რიგში ალბათ ოლიმპიურ თამაშებიდან უნდა დავიწყოთ. აი წლეულს, წლის დასაწყისში თებერვალში პეკინში გაიმართა ზამთრის ოლიმპიური თამაშები ჩვენ სამწუხაროდ. ამ თამაშებზე არაზრუს მედალი არ ქონია, მაგრამ წლევანდელი შედეგი მართლაც გამორჩეული და თამამად შეიძლება ითქვას, რომ იყო ისტორიული. აქამდე ჩვენ საუკეთესო შედეგი იყო 19 ადგილი ოლიმპიურ თამაშებზე და ამჯერად სამი საფეხურით წავიდეთ წინ და გუნდურ ჩათვლაში, გუნდურ შეჯიბრებაში, ფიგურულ ციგურაობაში ჩვენ დავიკავეთ 6 ადგილი. ეს მართლაც ძალიან დიდი შედეგია. მივიწევთ ხო ნელა საპრიზო სამეულის კენას ალბათ მოვამის დროს სამ საფეხურში და ფიგურულ ციგურაობაში. იმედია რომ ადრე თუ გვიან აუცილებლად ჩვენ გვყოლება კვარცხლბეკზე ქართული სპორტსმენის ამთრის ოლიმპიურ თამაშებზე. ზოგადად კიდე ერთი რამე მინდა ამ თამაშებზე თქვა, რომ ჩვენ პირველად გამოვედით 9-კაციანი გუნდით. ესეც ერთგვარი ისტორიული შედეგია და თვითონ რაკი ეს ფიგურული ციგურაობა ახსენე სხვა წარმომადგენლებიც იყვნენ, მაგრამ განსაკუთრებით სწორედ ეს სახეობა გამოირჩევა. თვითონ მონაწილეობა გუნდურ შეჯიბრებაში უკვე რა თქმა უნდა თავისთავად დიდი წარმატება იყო. მეთუმეტეს კონკურენცია ძალიან დიდი იყო, ჩინეთი თავისთავად ერთ-ერთი ფავორიტი იყო, თუმცა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან ქვეყნებს გავუსარეთ და დავიკავეთ 6 ადგილი კიდევ ერთხელ ვიმეორებ. და ბარე აქვე ვიტყვი ამ ზამთრის ამბებს მივაბამ, საბოლოოდ გადაწყდა რომ საქართველოს უმასპინძლებს ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს, უკვე ზამთრის ფესტივალს. ეს შედგება ბაკურიანში 2025 წელს, 3 წელი დარჩა. ძალიან დიდი ფორუმია, მოდით პირდაპირ. ნაკლები დარჩა, იმიტომ რომ 3 წელი კი დარჩა კალენდარული, მაგრამ რეალურად იქნება წლის დასაწყისში. წელი ნახევარი დარჩა, მოკლედ ესე. ბატონო გუჯა, აქ ხო გაკითხებით მაშინ, რადგან თქვენ ახსენეთ, როგორ მიმდინარეობს აი მოსამზადებელი პროცესი და აი მშენებლობები და ასე შემდეგ, აი აღნიშნული ძალიან დიდი ტურნირისთვის, მოდით პირდაპირ თქვათ. კი, ზამთრის სახეობებში ამ მასშტაბის შეჯიბრება ჩვენ არასდროს არ შეგვიძლია, საბჭოთა დროსაც კი არ ყოფილა ასეთი რამ. და ფაქტობრივად ამ დღეებში გადაწყდა საბოლოო, თუმცა ჩვენ მასპინძლის სტატუსი 2 წლის წინ მიიღეთ, თუ არ შეიძლება შეიძლება 3 წელი გავიდა უკვე. ამ დღეებში გაიმართა შეხვედრა ლერი ხაბელოვი ჩვენი ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი, შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ესრება ახალგაზრდა თეაც მოკიანი, სპორტის მინისტრი და საბოლოოდ გაირკვა ყველაფერი, მათ შორის ის, რაც პირველში ჩვენ გაინტერესებს, ეს მოსამზადებელი პერიოდი უნდა გაიშალოს. ორი მიმართულებაა მოიხსენებათ, ერთი არის ინფრასტრუქტურა და საორგანიზაციო საკითხები და მეორე არის ჩვენი სპორტსმენების მომზადება აი ამ ფესტივალისთვის. ჩვენ 2015-ში კარგად გახსოვს და სპორტის კულტურის მოტივებსაც ჩვენ ზაფხულის თამაშებს კარგად უმას და საკმაოდ მაღალი შეფასებას მივიღეთ ხო საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი და იმედია იგივე გამეორდება. რაც შეეხება მოკლედ ვიტყვი ბარე რაკი კითხვა დაისვა, რომ აშენდება რამდენიმე სპორტული ობიექტი, მთავარი არის რომ აშენდება ფიგურული ციგურაობის დიდი სასახლე, შეიძლება ითქვას, რომელიც ყველა თანამედროვე მოთხოვნებს დააკმაყოფილებს და ისეთი იქნება, რომ შეიძლება არა მარტო ახალგაზრდა შეჯიბრებას, დიდ ტურნირებს, მათ შორის ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატებს.
საკუთრებს მასპინძლობს. ძალიან კარგი ამბავია ეს. და დაახლოებით 100 მილიონი ლარი არის ამ საკუთრებს გამოყოფილი და მნიშვნელოვანი ნაწილი, უდიდესი ნაწილი სწორედ ინფრასტრუქტურას მახმარდება, რომელიც ჩვენის პროექტის დარჩება და დარჩება ჩვენს ქვეყანას. საკუთრების განთავება შეუწყვეტს. ხო, აი რეზიუმეზე ვიყავით გადასულები და დაიწყეთ თქვენ თებერვლიდან ამ ოლიმპიური თამაშებიდან და აი ზოგადად ხო არაერთ სახეობაში, არაერთ სპორტის სახეობაში ახალ არაერთ ასაკობრივ ჯგუფში უკვე ძალიან ძალიან ბევრი მედალია. მე გადაცემის მეორე ბლოკში ამას კიდევ ერთხელ ჩამოთვლი გივი ზიუდოისტებმა და რაც ხნეს როგორც ხნეს იმდენად უნდა ახლა გასულ კვირაში და აი ეს რამდენად წარმატებული იყო გასაგებია რომ პანდემიამ შეგვიშალა ხელი 2019 წელს მე ძალიან კარგად მახსოვს ჩვენთან მოამბეშით გავაკეთეთ საქართველოს პირველ არში შემაჯამებელი რომ არარეალურად ბევრი მედალი ავიღეთ ის იყო სარეკორდო წელი მერე მოყვა ამას პანდემია უბრალოდ ფიზიკურად ვერ იქნებოდა იმიტომ რომ ტურნირები ატარდებოდა აი ახლა ამ პოსტ პანდემიურ პერიოდში უკვე შეგვიძლია აი ამ წელს უკვე დავარქვათ პოსტ პანდემიური პერიოდი იმიტომ რომ ბევრი ტურნირი უკვე ტარდება ხო რამდენად დადებითაც შეაფასებით ჩვენი სპორტსმენების გამოსვლას ახლა თუ ოლიმპიური კუთხით ოლიმპიური სახეობების პრიზმაში განვიხილავთ ამ ყველაფერს მეტნაკლებად წარმატებული იყო მეტნაკლებად იმდენ ამბობ რომ ჩვენთვის რაციულ სახეობებში მაგალითად ჩედაობაში ისეთ შედეგი არ ჰქონდა როგორცაც ველოდებოდით და პირველში ალბათ ჩედაობის ფედერაცია ველოდებოდა თუმცა იმედი გვაქვს რომ აი სწორედ გაისათოცა უკვე სალიცენზიო ციკლი დაიწყება და მნიშვნელოვანი შეჯიბრები ველოდება ასევე ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატის სახით ის გაცილებით უკეთეს შედეგები ექნება და ჩვენ სრულფასოვანი გუნდით წარმოგდგებით ოლიმპიურ თამაშებზე ნუ ძიუდოს სოფლიო ჩემპიონატზე ვსკვათ ორი წელიწადში დამთავრდა ძალიან კარგი შედეგია მე ვხედავ იმისა რომ რა თქმა უნდა შანსი იყო რომ უფრო მეტი მაღალი ხარისხის მედალი აგვეღო მაგრამ ჩემპიონი როცა ვქვავს და კიდე რამდენიმე პრიზიორი შემახსენებელი სამი ბრინჯაო კიდე პლუს ჩემპიონთან ერთად სამი ხო მე რატომღაც 4 მახსოვს ჯამში იყო 4 მედალი ხო ჯამში 4 მედალი ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგი შედეგია და იმის მაუწყებელი რომ ჩვენ ტრადიციულად ციუდოს დიდი მეძებს ამყარებს და ჩვენ ვოლოდინი გვექნება რომ ყველა წონით კატეგორიაში ჩვენ გაყოლება ლიცენზიანტი უკვე პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე ბარე წინა თამაშებს გავიხსენოთ ეს იყო მართლაც მოსაოცარი შედეგი 7 წონიდან კაცებს გულისხმობ რა თქმა უნდა 4 ფინალი ეს არის ძალიან მაღალი შედეგი თანსა ტოკიოში გოძილებთან როგორც ეძახიან იაპონელების წინააღმდეგა ესეთ სერიოზულ მოხდა ეს ყველაფერი ნუ რაც შეეხება ძალოსნობა სოფლიო ჩემპიონატზე ჯერ კიდევ წინ არის ევროპის ჩემპიონატზე ძალიან კარგი შედეგები აჩვენეს ნუ ძალოსნობაში ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში ლაშა დალახაძეს იმედი გვაქვს ნუ ლაშა არის რაღაც ფენომენალური სპორტსმენი და ამაზე მოვლენა მოდით პირდაპირ ხო ძალოსნობა. ვერაფერს ვერ იტყვი, ვერ დაამატებ და ვერც გამოვაკლებ, მართლა მოვლენაა. თუმცა თვითონ ძალოსნობაში ბევრი რამე ხდება, რომელიც ჩვენთვის არასასიამოვნოა, მე თვითონ ეს სახეობაში, სადაც ჩვენ ყოველთვის მედლების მოლოდინი ვარ განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ლაშა ტალახაძე გამოჩნდა. ნუ საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტთან ურთიერთობები ისე დაძაბულია. ნუ პარიზში რა თქმა უნდა ძალოსნობა აუცილებლად იქნება, თუმცა მნიშვნელოვნად შეზღუდეს წონითი კატეგორიებში, წონითი კატეგორიები ზოგადად ეს ძინა იმიდან დაიწყო ოლიმპიადიდან და შეზღუდეს მონაწილეთა რაოდენობა თუ აღწევს 40% ფაქტიურად გამოდის ის რომ ჩვენი 3-ზე მეტ სპორტსმენს ვერც ერთ შემთხვევაში ვერ წავიღოთ მაგრამ მათ შორის რა თქმა უნდა ერთი იქნება ლაშა ხო ლაშა ზონას ეს არ შეეხება ეს უკვე დანამდვილებს შეგვიძლია როგორც გითხარი სოფლიო ჩემპიონატზე ჯერ კიდევ წინა თუმცა მე მგონი საბოლოოდ გაერკვა მაგრამ მე ეს ინფორმაცია არა მაქვს კოლუმბიაში უნდა ჩატარდეს და სულ ძალიან ცოტა დრო დარჩა იმისთვის დეკემბერში იქნება კი ესეც პრობლემა ეს ვერ დაალაგდა ეს ფედერაცია და ურთიერთობა აკარტულებული ისე როგორც კრივის ფედერაციას საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტთან ეს მათი თითქოს ხო ამ ფედერაციის პრობლემაა მაგრამ ეს ყველას მეხება და მათ შორის ჩვენ 11-ს როცა ასეთ სახეობებზე ასაუბრებთ. აი ჭიდაობი დაიწყე თქვენ და აუცილებლად გეთანხმებით 100%-ით რომ ის მოლოდინი რაც ქონდა ისეთი ვერ იყო 2019 გავიცანოთ იგივე ნულსულთანში 4 მსოფლიო ჩემპიონი წამოვიყვანეთ. ორი ბერძნულში და ორი თავისუფალში და ორი თავისუფალში სამწუხაროდ მას მე რა სოფლიო ჩემპიონატები ჩატარდა ეს ბოლო პერიოდს გულისხმობ სოფლიო ჩემპიონი არ ყოლია მან კი მედალოსნები რა თქმა უნდა ყავდა თუმცა იმდენად მიგვაჩვიეს ქართულმა მოჭიდავეებმა ისტორიულად ოქროებს და ასე ვთქვათ ვერცხლებს ცოტა არ იყოს მიუღებლად მიაჩნია ბევრ გულშემატკივს და სკეპტიკოს და პრინციპში შეიძლებაა მათი გამართლება სამხრივ. თუმცა ახლა ხანს დასრულდა 23 წლამდელთა შორის ოფლიოს ჩემპიონატი ბერძნებმა გუნდურში ანუ კლასიკებმა მეორე ადგილი აიღეს მიუხედავთ იმისა რომ ოქრო ვერ ჩამოვიტანეს სამაგერო ერთ ბაშად ორი ოქრო წამოიღეს
თავისუფალი სტილით მოჭიდავეებმა და აუცილებლად მინდა მიულოცოს ზოგადად ფედერაციას და იმედი აი ეს თაობა, რომლებიც მოდიან ელბაკიძე იქნება გამყრელიძე თუ მაისურაძე და ასე შემდეგ, ძალიან კარგი თაობა მოდის, რომელიც ნელ-ნელა უკვე შეცვლის აი იმ თაობას, რომელიც სამსრულებელია. აი თქვენი გადასახედიდან რამდენად ჩანს იგივე ჭიდაობაშიც ორივე სახეობას გულისხმობ ის თაობა, რომელიც ქვემოდან მოდის და რამდენად ხმამაღალი სიტყვა შეუძლია თქვა მსოფლიო ასპარეზზე. აი მეც მეთავიზიარებ ამ ოპტიმიზმს და ძალიან დიდი იმედი მაქვს ეს ის თაობაა, ეს ის ჯგუფია საკუთრივი, რომელსაც შეუძლია ზუსტად აი ერთი ეტაპი რა. კი. აქ არის განსხვავება წონით კატეგორიებში. ესე იგი ზოგი არის ოლიმპიური წონა, ზოგი არ არის. ოლიმპიური, მაგალითად იგივე მსოფლიო ჩემპიონატზე შეიძლება რაღაც ერთი წონა შემეშალოს, ორ წონაში ავიღეთ ჩვენ მედალი. კი. ჩემი მედალი არის ოლიმპიური. ნუ გზარ წურწუმია და გობაძე მსოფლიო ჩემპიონატი მოიგეს, მაგრამ ოლიმპიადაზე ვერ წავიდნენ. იმიტომ რომ წონა არის. ეს წინა ოლიმპიადის ამბავს. ეგ არის სამწუხარო გაუგებრობა, მე ასე დავარქვი, იმიტომ როგორ შეიძლება თქო მსოფლიო ჩემპიონატი ტარდებოდეს ორ წონით კატეგორიაში და ოლიმპიადაზე ისე კატეგორია იყოს. ეს სპორტსმენების სწავლე პირველ რიგში ძალიან ისეთი მომენტია რა, ერთი ისა გაქვს რა, კარიერა გაქვს და ძალიან ხანმოკლე და თუ წონაში ვერ მოხდი, ფაქტიურად ოლიმპიადის გარეშე რჩები. ეს ძალიან ცუდია, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ წინა ოლიმპიადაზე ჩვენ 12 ლიცენზია გვაქვს, ნუ საშუალება გვაქვს ორივე დისციპლინაში კაცების ჭიდაობას გულისხმობ. წინაზე ჩვენ ყავდა 7 ოლიმპიელი და იმედი გვაქვს, რომ ნუ ამაზე ნაკლები იყო შემთხვევაში არ იქნება, თუ მეტი არა და რაც მთავარია, იქნება გუნდი, რომელიც იბრძოლებს მედლებისთვის და გენო პეტრიაშვილს რაც შეეხება, რომელიც აუცილებლად უნდა აღხსენოთ. ეს ის კაცია, რომელსაც ყველა მონაცემი აქვს იმისთვის, რომ ბოლო-ბოლო გახდეს ოლიმპიური ჩემპიონი. მე იქ ოლიმპიური ხელმძღვანელები ყავდა და გენო მოვიდა ჩემთან ან ძალიან მძიმე წაგების შემდეგ. Ну ეს იყო ალბათ არ ვიცი, საოცარი, მე მიმყავდა ეს რეპორტაჟი და ნუ არ ვიცი, დავიხოცეთ ეთერში აი წამის მეასად მეასეზლებში უკვე. რაღაც ბოდიში, მე ვთხარი ბოდიში, არა გაქვს შემოსახდელი კაცო ოლიმპიური თამაშების ვერცხლის მედალი აიღე მეთქი. და ნუ ეგრე მოვილაპარაკეთ რა, ნუ ხუმრობით რა თქმა უნდა, რომ ბოდი ესე იგი ბრინჯაო წინა ოლიმპიადაზე რიოში, ეხლა ვერცხლი და პარიში ოქრო და ნუ ამაზე მე მგონი შეთანხმებულები ვართ. კი, და იმედია გენო ამ ყველაფერს 100% სისრულეში მოიყვანს. ხო, იცით რა, რა თქმა უნდა, თავარი ჩვენი ასე ვთქვათ იმედი არის ამ ხოლმე ძირითადად ოლიმპიურ თამაშებზე ჩვენი მოჭიდავეები, ძიუდოისტები, ძალოსნები, მაგრამ აი სხვა სახეობებზეც ვისაუბროთ, არ შემიძლია არ შევეხო ხო, იმიტომ რომ სხვა სახეობ ოლიმპიურ სახეობებზე აქვს საუბარი, რომლებიც ტრადიციულად წარმოადგენენ ხოლმე ჩვენს ქვეყანას, მეტნაკლებად წარმატები, თუმცა არის ხოლმე რაღაც ასე ვთქვათ გამონათებები. აი ამ ხრივ, აი სადაც არ გვაქვს ჩვენ მაინც და მაინც დიდი მოლოდინ მედლების, თუმცაღა სპორტსმენები ემზადებიან და გვეყოლება არაერთი ლიცენზიათი, მე ამაში დარწმუნებული ვარ, იგივე ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე, პარიზის ოლიმპიურ თამაშებზე, ხო? მზადების პროცესი როგორ მიმდინარეობს? იგივე აი ნებისმიერ სახეობაზე არის ტყვიის როლა იქნება თუ რა იქნება, აი სადაც შეიძლება ჩვენ დაუშვათ ყავდეს წარმომადგენელი და წარმომადგენლები. ხო, ამ გადასახედიდან ცოტა ძნელია რაღაც კონკრეტულ გვარებზე საუბარი, თუმცა რა თქმა უნდა იგივე კანოეში ჩანს რამდენიმე მათ შორის გოგონაც და სტიპციოზე, რომელიც ძალიან საოცარი ბიჭია, ორი მსოფლიო მოიგო სპორტსმენია და კიდე რამდენიმე სახეობაში, თუმცა ეს ყველაფერი აი უკვე კონკრეტულად ჩვენ ამ თემაზე შეგვიძლია საუბარი, როცა გაისადა 23 წლიდან უკვე ხო ლიცენზიები რომ აიშლება შეჯიბრებები და გამოჩნდება ვის რა პერსპექტივა. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს და ოლიმპიადაზე ბევრჯერ მომხვდარა, თუნდაც აი რომელი ოლიმპიადა, აი იგივე ლაშა შავდათოშვილი მასანდება ხო სრულიად შემთხვევით ლონდონში 2012-ში აი ამ თამაშებზე და ოქროს მედალი მოიპოვა, ასე რომ გამომიცხული არაფერი არ არის, თუმცა ტრადიციულად ჩვენ მაინც პირველში ვორთაბძოლებიდან ველოდებით მეგლებს მათ შორის პარიზის თამაშებში. კი ბატონო, ეხა სარეკლამო ჭრის დრო მოვიდა, მცირე სარეკლამო პაუზაზე გავიდე, ძალიან მალე დაუბრუნდები და კვლავ გუჯაბერიშვილთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს სხვადასხვა საინტერესო სიახლეებზე. ქართული სპორტის სტუმარი, გადაცემის სპონსორია რესტორანი შავის ჩემპიონი ნატახტარში. რეკლამა. აქ საჭიროა მოიხსნას ცხვირის გაჭედილობა და გასუფთავდეს ცხვირის ხრუ. სნუპი, ორმაგი დახმარება სურდოს დროს. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ტკბილი ქვეყანა ტკბილ წარსულში გვამოგზაურებს და წარმოგვიდგენს ნუშის ნამცხვარს. გაიხსენეთ ან ხელახლა აღმოაჩინეთ კლასიკური ნუშის ნამცხვრის გემო. იცხოვრეთ ტკბილად ტკბილ ქვეყანასთან ერთად.
აკადემიკოს ვახტანგ ბაჭორიშვილის კლინიკა 24 საათის განმავლობაში გაძლევთ შესაძლებლობას ჩაიტაროთ ექოსკოპიური, რენტგენოლოგიური, კომპიუტერული ტომოგრაფიული და ლაბორატორიული გამოკვლევები ამბულატორიულად უახლესი აპარატურითა და ტექნოლოგიებით. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 16. აკადემიკოს ვახტანგ ბაჭორიშვილის კლინიკა. ტელეფონი: 2312 112. კომპანია ევროსტილი თავაზობთ 300-მდე დასახელების ევროპული და ქართული წარმოების ფოლადის ნაწარმს, როგორც საბიტუმო, ასევე საცალო ფასად. ისარგებლეთ მიტანის სერვისით. მისამართი: სტანისლავსკის 2, გამოფენის მიმდებარე ტერიტორია. დაგვირეკეთ 591 32 54 54. თუ ხარ პენსიონერი, ჩაერთე მარტივად დაზოგვის პროგრამაში სანდო. შეიძინე სასურველი მედიკამენტები და მიიღე ყველაზე დიდი დანაზოგი. ფარმადეპო, სანდო აფთიაქი. შრალი გამახიზიანებელი ხელა გაწუხებთ? ბულგარული ფარმაცევტული კომპანია დანსონი წარმოგიდგენთ სინტუსის სიროფს და წვეთებს. სინტუსი ოჯახის ყველა წევრისთვის. აირჩიე მიღების სასურველი ფორმა. სინტუსის სიროფი ან სინტუსის წვეთები. სინტუსი, დაიბრუნე სიმშვიდე, დაიმშვიდობე მშრალ ხელას. დანსონი გამოგაჯანმრთელებს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. კომპანია კაბელი წარმოადგენს ფრანგული კომპანია Schneider Electric-ის სერტიფიცირებულ პარტნიორს, რომელიც გთავაზობთ უმაღლესი ხარისხის როზეტებს, როგორც სტანდარტულს, ასევე USB მხარდაჭერით, ავტომატურ და მაღალამპერაჟიან ამომრთველებს, ჩამრთველებს და ნებისმიერ ელექტროსამონტაჟო პროდუქციას. Schneider Electric-ი, ფრანგული ბრენდი, ნომერ 1 საქართველოში ელექტრონული პროდუქციის წარმოებაში. საკკაბელი, ჩვენ ვამკვიდრებთ სტანდარტებს. რა გაძლევს ინსპირაციას? ყუდრო გარემო, ხედებით თკბობა, თუ საყვარელ ადგილას მუსიკის მოსმენა. ფიქრობ, რომ გჭირდება სივრცე, სადაც ამ ყველაფერს შეძლებ. მაშინ გახსოვდეს, მოძრავი გადახურვის სისტემა, პერგოლა და შემინვის სისტემები ზუსტად ასეთ გარემოს ქმნის ტერასებსა და ნებისმიერ ღია სივრცეში. დიოში კი 30 ოქტომბრამდე პროდუქტებს 15%-იანი ფასდაკლებით შეარჩევ. დიო, 26 წელი თქვენს გვერდით. 2-36-11-12. არავინ არ ეხმარება ბიზნეს წარმატების მიღწევაში ისე, როგორც რადიო არ დაიდარდო და მისი სარეკლამო სამსახური. 2-38-30-30. დაურეკე წარმატებას. ქართული სპორტის სტუმარი, გადაცემის სპონსორია რესტორანი შავის ჩემპიონი ნატახტარში. მაშ ასე დაუბრუნდით მცირე სარეკლამო ჭრის შემდეგ არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში და Facebook Live-ზე. გუჯა ბერიშვილი, საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტი, არის ჩვენი გადაცემის სტუმარი და რეკლამამდე საუბრობდით, რა თქმა უნდა, მოახლოებულ ტურნირებზე, ჩვენს სპორტსმენებზე და კიდევ ერთი ტურნირი, რომელიც 2023 წელს ჩატარდება, ეს იქნება ევროპული თამაშები. ჩვენ გვახსოვს ყველას წინა ევროპული თამაშები მინსკში, რაოდენ წარმატებული გამოვიდა ჩვენი ქართველი სპორტსმენებისთვის, ზოგადად უამრავი მედალი ავიღეთ, არაერთი ჩემპიონი ყავდა და ერთ-ერთი მოწინავენი ვიყავით პირდაპირ თქვა აიმ ევროპულ ოლიმპიურ თამაშებზე. წელს, როგორც ვიცი, წელს არა, აი მომავალ წელს, შემდეგ ოლიმპიურზე, როგორც ვიცი, ბატონო გუჯა, რაღაცები შეიცვალა, რაღაც სპორტის სახეობები აღარ იქნება და აი ამის შესახებაც რო ცოტა დეტალებში ვისაუბროთ. მე ვიცვლილება სამწუხაროდ ესე მოხდა, რომ ეს ვილებები პიოლიქში შეახო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან სახეობებს. რათა შენ წინა თამაშები გაიხსენე, 28 მედალი ჰქონდა, მოჩვენებს ოქრო და სამისები გამოვიდნენ, ნუ საოცრად და ნუ სამბო საერთოდ ამოიღეს ამ თამაშების პროგრამიდან. ასევე ამოღებულია გაგიკვირდება და ჭიდობის არც ერთი დისციპლინა არ არის ამ თამაშების პროგრამაში. ძალიან საოცრად მოულოდნელი გადაწყვეტილება აქვს. მასპინძლებს აქვთ იმის საშუალება, რომ რაღაც სახეობები აირჩიონ, რაღაცაზე ვარი თქვან, მაგრამ ესე ტრადიციულ სახეობებზე, მათ შორის იგივე პოლონელებისთვის, ხო, მეტნაკლებად ჭიდობა არის განვითარებული ამ ქვეყნებში, ჩვენთვის ძალიან მოულოდნელი და სანანი იყო ეს გადაწყვეტილება. ეს ამ დღეებში გაირკვა საბოლოოდ. და ვინი იყო ბატონო გუჯას გადაწყვეტილება? ამას ღებულობს ევროპის ოლიმპიური კომიტეტი და მასპინძელი ქვეყანა. ნუ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ევროპის ოლიმპიური კომიტეტი დაინტერესებულია, რომ რაც შეიძლება მეტი სახეობა იყოს, მაგრამ და ამას უთანხმებს მასპინძელ ქვეყანას? მასპინძელ ქვეყანას. ეს ფინანსებთან არის საბოლოოდ დაკავშირებული. ბარე აქვე ვიტყვი, რომ პრობლემები ჰქონდათ სერიოზული პოლონელებს და ეს უფრო დამძიმდა მას შემდეგ, რაც ეს ინფლაცია და ასე შემდეგ, ხო? ამერთან დაკავშირებით, რაც უკრაინა-რუსეთ შორის ხდება და გამოვიდა ისე, რომ აი ჭიდაობა შეეხო მაინც და მაინც, აი ბოლო მომენტამდე ჩვენ იმედი ჰქონდა. ეს რას ნიშნავს? ხო, გარდა ამისა არ არის ძალოსნობა, სხვა შორის ძალოსნობა არ იყო არც წინა თამაშებზე, არც ბაქოში პირველ თამაშებზე და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი სამი სახეობა ჩვენ არ გეყოლება აი ამ თამაშ. ძიუდოზე როგორ არის ბატონო? რაც შეეხება ძიუდოს, აქაც ესეთი უცნაური სვლილობა გააკეთეს, მარტო გუნდური შეჯიბრებაა. ანუ მიქსი იქნება აქაც, ხო?
გოგოები ბიჭების ერთად ალბათ ხო სამი სამი წარმოიდგინე ესე ფაქტიურად ყველა თავარ დამკვრელი ძალა რაც არის ჩვენ იქ ყველგან შეზღუდულები ვართ ეს შეათქმულა ხა ეს მოხდა რაღაც სხვა სხვა გარემოებების გამო მაგრამ ჩვენთვის ძალიან სამწუხარო ამბავია ეს ყველაფერი ამით მე იმის თქმაც მინდა რომ რა თქმა უნდა ნუ წარმოუდგენელია ჩვენ არა მარტო გავიმეორო წინა თამაშები საერთოდ მიუახლოვდეთ თუმცა რა თქმა უნდა იმედი გვაქვს რომ შედეგები გვექნება და გვექნება მედლები მათ შორის ერთი კარგი ამბავი ის არის რომ შვედკაცა რაგბი შეიტანეს და ჩვენ უკვე გვაქვს ამ სახეობაში ლიცენზია ფაქტიურად ეს არის პირველი შემთხვევა ამ შეჯიბრებაზე და ზოგადად ოლიმპიურ თამაშებზე თუ არ ჩავთვლით პლეაჟის ფრენბურცის ორნი არიან პეკიში ყავდა ჩვენ ბრაზილიელთა წყვილი ეს არის პირველი შემთხვევა რაგბი იქნება წარმოდგენილი კიდე რამდენიმე დისციპლინა ჩვენ უკვე გვაქვს აი საწყლოს სახეობები როგორ არის საწყლოს ზეიძინო საწყლოსში ნუ თუ თქვა კანოეს ვიგულისხმებთ ნუ აქ უკვე 6 ლიცენზია გვაქვს ჩვენ და გასაკვირად და სასიხარულოდ ზოგადად ასე ციმციმაზე ქერდიკაშვილს ალბათ ამ თაობას მოუწევთ ხო მან შეეულებრივად ასპარეზობა რაც შეეხება კიდე რაკეტის წყალთა სახეობა ახსენე მე როგორც ვიცი ორი სპორტსმენი არის წყალში ხტომაში ასევე ლიცენზიანტი და არის ასევე ლიცენზია ნუ ძლევოსნობაში ესეც გაუგებარია ჩემთვის და უცნაურია ზოგადად რომ ტარდება მარტო გუნდურში ხო ჩვენ რა თქმა უნდა მივიღეთ შეჯიბრებას თუმცა იქ მედლების სამი პირველი მეორე მესამე თამაშდება და იქ ძალიან რთული იქნება საპრიზო ადგილზე გასვლა ასევე ჩვენ გვაქვს ლიცენზია მშვილდოსნობაში და ბუნებრივია ეს პერიოდი თამაშებამდე დაწყებული პერიოდი იქნება სწორედ გამოყენებული იმისთვის რომ რაც შეიძლება მეტი სპორტსმენი მიგავლინოთ ამ თამაშებზე რომელიც დაიწყება გაისად გამართება უსრად ივნისის თვეში აი ზუსტი რიცხვები მართალი გითხარ პოლონეთის ქალაქი კრაკოვი ის კრაკოვი იქნება ძირითადად მასპინძელი თუმცა რამდენიმე სახეობა კიდე სხვა ქალაქებში ბატონო გუნჯა იცი რა აი დაახლოებით შეიძლება ხა ზუსტად ვერ მიპასუხოთ ბუნებრივია მაგრამ აი დაახლოებით ხო არ ვიცი აი რამდენი სპორტსმენის და რამდენი ლიცენზიის დაახლოებით შემიძლია გითხრა დაახლოებით 50-60 ფარგლებში იმის გათვალისწინებით რომ ძლევოსნობაში ჩვენ გვეყოლება გუნდი დაახლოებით 25-30 სპორტსმენი ანუ ამით ივსება ძირითადად 50% და ახლობეთ სწორედ ეს ძლევოსნები იქნებიან ჩვენ ზედაგაციაში. Ну, ხო, თქვენ ახსენეთ კიდეც, რომ პრაქტიკულად წარმოუდგენელი იქნება მინსკში მიღწეული შედეგის გამეორება და მიახლოვებას კი. თუმცა დავიტოვოთ მაინც იმედი, რომ რამოდენიმე ჩემპიონი მაინც გვეყოლება და აღიღერდება საქართველოს ჰიმნი პოლონეთშიც, მიუხედავად იმისა, რომ ეს მარტივი არ იქნება, ევროპული თამაშებია და იქ უძლიერესი სპორტსმენებიც იქნებიან სხვადასხვა ქვეყნიდან წარმოდგენილები. ისევ და ისევ ოლიმპიადა, ისევ და ისევ ჩვენი სპორტსმენები და ესეც უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად და ხაზი გაუსვათ რომ თქვენი პოზიცია მაინტერესებს ოლიმპიური კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტის იმასთან დაკავშირებით რომ აი რამდენად სწორად მიგაჩნიათ სპორტის სამინისტრო უნდა იყოს თუ არა ცალკე ზოგადად რა თქმა უნდა ჩემი პირადი მოსაზრებაა და უნდა იყოს ცალკე და ყველაფერი რაც აქამდე იყო მთელი ისტორია ჩვენ სპორტის განვითარების ადასტურებს იმას რომ გაცილებით უკეთესია უფრო მოქნილია ეს ყველაფერი სპორტი ძალიან დინამიურია მოგვიბათ რაღაცები იცვლება თვითონ გუნდის შემადგენლობები მოკლედ ეს არის ისეთი პროცესი სადაც ყველა დღე მნიშვნელოვანია ამიტომ როცა რომელიმე ორგანიზაციას უერთდება და სხვა დარგები შემოდის ბუნებრივია რთულია ამ პროცესების მართვა და ეს სწორედ დაასრულა აი ბოლო 10 წლის მაგალითმაც როცა იყო პრობლემები და ეს პრობლემები სამწუხაროდ დღემდე რჩება ეხლაც არის და ისე რატო გითხეთ ეს უკვე აი ოფიციალურად შეიძლება თქვა 18-მა ფედერაციამ დაახლოებით აი ამ მიმართა ხო შესაბამის ორგანოებში და უშო სპორტის სამინისტრო გავიდეს ალკეს რამდენად იმოქმედებს ეს მეორე საკითხი და რამდენად ეს ასე მოხდება მაგრამ ან თქვენს აღნიშნეთ რომ ანუ უკეთესი იქნება რომ დეპარტამენტად ალბათ სამინისტროდ გავიდეს ალკეს უკვე თუნდაც დეპარტამენტი უარეს შემთხვევაში ესეც საქმეა ავტონომიური უნდა იყოს მოკლედ იმიტომ რომ მართვა ეთხოვს სპორტის თვითონ სპეციფიკა ამას და დასანანი კიდე რა არის ისიც ან ოლიმპიური სახეობაა და აი კრივისთან დაკავშირებით რამდენი ევროპის ჩემპიონი ჩამოვიყვანეთ ეხა ჩვენ ერევნიდან ხო სამი ევროპის ჩემპიონი და ერთი ვერცხლის მედალი ანუ სამი ოქრო და ერთი ვერცხლი ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა მოდით პირდაპირ თქვათ ეხა
იქ სად რა მოხდა და როგორ მოხდა მე არ ვიცი, არაფერ არ ჩავერე, უბრალოდ ფაქტია რომ სადაც ფინანსება იყო რაღაც პერიოდში შეწყვეტილი და ეხა არ ვიცი როგორ ხდება და როგორ მოხდა და დაალაგდა თუ არა სიტუაცია და ასევე სამწუხაროა სამბოსთან დაკავშირებით, ხო, ჩვენ ყავდა რამოდენიმე კვირისინ გადაცემაში ვიცე-პრეზიდენტი სამბოს ფედერაციის სოციალური პარტიიდან, რომელმაც დანანებით აღნიშნა რომ არ იმსახურებს უბრალოდ სამბო ესეთ ნაკლებ ყურადღებას და ეხლა ხან შავიდან ახალგაზრდები და იქიდანაც მედლები წამოიღეს, ნუ ზოგი პირადი ხარჯით, როგორც ვიცი ოლიმპიური კომიტეტის რაღაცა დახმარებაც იყო და აქედან გამომდინარე თან არის ალბათობა, ჯერ არ არის ბოლომდე დამტკიცებული, მაგრამ ხო სამბო მოიაზრება ოლიმპიურ სახეობებში მომავალში და აი ამ დროს ესეთი შეწყვეტა და ესეთი კაზუსი, აი რამდენად მისაღები შეიძლება იყოს? დათო, ეგ ძალიან ესეთი სპეციფიური და ფაქიზი თემაა და მე გეტყვი ჩემს პოზიციას არ დაგემარავთ. ეს პრინციპში ეს არ არის მარტო ჩემი პოზიცია, ოლიმპიური კომიტეტის ზოგადად პოზიცია, მათ შორის ლერი ხაბელოვის, ჩვენ როგორც კი ჩვენთვის გახსნა ცნობილი ამ პრობლემების შესახებ. ახლა ეს ურთიერთობები ხო შიდა საქმე, ამაში ჩვენ რა სამი რასაგებულია, კი ბატონო, უფრო მოსილებ, მაგრამ ჩვენ პოზიცია არის ასეთ, სპორტი არ უნდა დაზარალდეს, არჩენი გაირკვევა ხო ვინ საათ შეცდა რაღაცა რა გაუგებრობები, ეს ცალკე თემაა, მაგრამ სპორტი და სპორტსმენებს ეს არ უნდა შეეხო, თუმცა გარკვეულწილად შეეხო კიდევაც, მაგრამ აი სწორედ ჩვენც მივიღეთ ამ პროცესში მონაწილეობა, რომ ეს რაც შეიძლება უმტკივნეულოდ ეს ეტაპი გაგვევლოთ, თუმცა ბოლომდე ალბათ ვერ მოხერხდა. მაგრამ გაირკვა ის, რომ აი ჩვენი მეშვეობით ხდება ეხლა რამდენიმე ფედერაციის დაფინანსება, ჩვენი ფედერაციების, რომელიც ჩვენ უკვე დაასახელე, ჩვენთან მოდის, ან ჩვენი სახსრებიდან ხდება იმ მნიშვნელოვანი ღონისძიებების დაფინანსება, მათ შორის შეკრებები და შეჯიბრებების, რომლებიც წლის ბოლომდეა დარჩენილი, თუმცა ეს ჩვენთვის დამატებით თვირთია, ჩვენ არა ვართ რაღაც ისეთი დიდი ორგანიზაცია, მეგულისხმობ შემადგენლობას, რამდენიმე კაცი მუშაობს, იგი ფინანსურ დეპარტამენტში ორი ადამიანია და ეს თვირთი დამატებით დააწვა ოლიმპიურ კომიტეტს, თუმცა აი სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ სპორტისტვის ეს აუცილებელია, აი ეს ნაბიჯი რომ ჩვენ გადაგვედგა, ჩვენ ვიმართეთ სამინისტროს სამისთავებაზე, შევთავაზეთ ჩვენი ასე ვთქვათ სამსახური ამ საქმეში და ჩვენ მოვილაპარაკეთ ამ თემაზე და ეს პროცესი მეტნაკლებად დალაგდა. და აიც რა უნდა გითხოთ, აი ამ ეტაპზე კი დალაგდა და თქვენი მეშვეობით და თქვენი დახმარებით მოხერხდა რამოდენიმე სპორტსმენის შეკრების გავლა და სხვადასხვა ტურნირებზე გავშვება და გამგზავრება, მაგრამ აი ეს როდემდე უნდა გაგრძელდეს თქვენი აზრით ეს თქვენი შუამავლობით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავუმეორებ, სალიცენზიო წელი მოდის 2023 წელი, არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი ბევრი სახეობისთვის და აი აქ ეს სიტუაცია თუ არ დალაგდა, როდემდე აი უხეშად ვიტყვი, გაქაჩავს ოლიმპიური კომიტეტი აი ამ ყველაფრის დაფინანსებას და გვერდში დგომას? ძალიან მნიშვნელოვანია ეგეთან აქცენტი, რაც შენ გააკეთე, იმიტომ რომ ერთი წელია ფაქტიურად დარჩენილი მომავალი წელი, მე არის უკვე ოლიმპიური წელი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა შეჯიბრება, სადაც ჩვენ უნდა გამოვიდეთ და სადაც ანიცეზია უნდა მოვიპოვოთ, ან სალიცეზია ქულები. ამიტომ ჩვენ ბუნებრივია ყურადღებით მივადენებთ თვალს ამ პროცესებს, რომ აი ეს ფედერაციები, რომლებიც მნიშვნელოვანი არიან ქართული სპორტისთვის, რომელთაც აქვს პოტენცია, რომ ოლიმპიელები აღზარდონ და მიავლინონ ოლიმპიადაზე, რომ მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი. მე დიდი იმედი მაქვს და მაქვს რაღაც ზოგადი ინფორმაცია, რომ ეს ყველაფერი დალაგდება. მომავალი წლის ბიუჯეტი სხვანაირად, ასე ვთქვათ, გადანაწილდება, ხო? გადანაწილდება და ყველა ფედერაცია მიიღებს იმას, რასაც იმსახურებს. ძალიან დიდი იმედი მაქვს ამისი და ის რომ ყველაფერი დაალაგდება, იმიტომ რომ ქართულ სპორტს რო გვერდში დგომა ჭირდება, ალბათ ამას ჩვენი ახსნა არავის არ ჭირდება და ქართულ სპორტს არაერთხელ მოუტანია ჩვენი ქვეყნისთვის სიხარული და არაერთხელ აუჟღერებია ჩვენ სპორტსმენებს სიმნი. ესეც ფაქტია და უამრავი მსოფლიოს თუ ოლიმპიური ჩემპიონი ყავს უკვე. და ბოლოს ვერ გაგიშვებთ ისე ამ ფენომენ ბიჭზე, ხვიჩა კვარაცხელიაზე 1-2 სიტყვა რომ არ მითხრათ. Ну, а всё Эльчиц гахта და ყველაფერი гахта უკვე ამ დღეს დღეს ძალიან პრინციპული მატჩი აქვს. არის გაკრული მაგ სახლში და სამსახურშიც და სულ უყურებ ამე არ გამომჩეს. ეხა ამ ბოლო დროს ეხა იტალიის ჩემპიონატს კი ყო მნიშვნელოვან მატჩებს კი ვადენებდი თვალს, მაგრამ ეგრე დეტალებში მაგალითად გითხრა არ მაინტერესებდა. ხო, ნაპოლის სასულოზე ისე არ გადართავდით, დარწმუნებული ვარ, რა ხუჩა. საოცარი ამბავე და როგორც ყველა ქართველს მეცამაკ სურვილი რომ ერთხელ იქ ადგილზე დავესრო რომელიღაც თამას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ჩვენი სპორტისტვის და ჩვენი ფეხბურთისტვის და ძალიან კარგი
ასე თქვა ფონი შეიქმნა იმისთვის რომ ქართული სპორტი უკვე ევროპაში ფეხბურთი მაინც სხვა არის ხო ფეხბურთში მაინც ნომერ პირველი სპორტია სოფლიო როცა მარადონას გადარებენ თუმცა რა თქმა უნდა ეს ავანსად გაცემულია ჯერ კიდე მაგრამ აშკარად იგრძნობა ძალიან დიდი პოტენცია და ჩვენ ყოველ თამაში ველოდები და გული გწდება რომ გაიყვანს ბრაზდები მე მაგალითად აბახო რატო გაიყვანა რაზერჩო და აი ხა თუნდაც ბოლო თამაში თუმცა აქ მიზეზი ტრამვა აიღო წინა თამაში არა თამაში მაგრამ ეხა ისე რომ შევხედოთ ემოციის გარეშე მე მგონი ძალიან სწორად მიყავს და ნუ შემთხვევითი არ არის ხო სპალეტი უდიდეს სპეციალისტია ერთ-ერთი ევროპაში და შედეგითაც დასტურდება. ან დღესაც ლივერპულს ეთამაშებიან ძალიან ისეთი პრინციპული მატჩი. მოკლედ ყველა ხვიჩას ფანები გავხდით არა მარტო სპორტის ხალხი, მაგრამ მთელი საქართველო და მთელი ემიგრაცია ქართული. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონო გუჯა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელს და Facebook მაყურებელს, რომ საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პირველი ვიცე-პრეზიდენტი გუჯა ბერიშვილი იყო ჩვენთან ერთად. ვისაუბრეთ საინტერესო საჭირო როტა თემებზე, ქართულ სპორტს გვერდში დგომა უნდა, ქართული სპორტს შეუძლია ძალიან დიდი წარმატების და მოტანა და არაერთხელ მოუტანია და დიდი იმედი მაქვს იმისა და სურვილის, რომ მომავალი 2023 წელი კიდევ უფრო უკეთესი იქნება, ვიდრე იყო წლევანდელი მიმდინარე წელი და არაერთ ლიცენზიას აიღებენ ჩვენი ქართველი სპორტსმენები პარიზის ოლიმპიური თამაშებისთვის. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, დროებით უნდა დაგემშთობოთ და მე ცოტა ხანში დაგებრუნდებით მცირე მუსიკალური ნომრის და სარეკლამო ჭრის შემდეგ და ვისაუბროთ უკვე სპორტის სხვა ქართველ ლეგიონერების შესახებ.